მოცემულია გარდაქმნები, რამოდენიმე გარდაქმნა აქვს მოცემული, ანუ გადატანა არეგულა ჰორიზონტალური PQ წრფის მიმართ და ვერტიკალური გაჭიმვა PQ ჰორიზონტალური წრფის მიმართ. და ამ ვიდეოში ჩვენ უნდა ვისაუბროთ ზოგადად რაღაცა ფიგურას, რომ გარდავქმნით, შეიძლება რაღაც ერთი გარდაქმნა ვაწარმოოთ, შემდეგ კიდევ რამოდენიმე გარდაქმნა ვაწარმოოთ და საბოლოო ჯამში მას რა შეუნარჩუნდება და რა არ შეუნარჩუნდება. რამოდენიმე ვიდეოს წინ ჩვენ განვიხილავთ ესეთი რაღაცა, რომ გააჩნია რაღაც ფიგურას რაღაც სიდიდეები, აი სიტყვაზე გვერდთა სიგრძეები აქვს, კუთხეების სიდიდე აქვს და რაღაც რაღაცები იცვლება. და ამიტომ ჩამოწეროთ, ესე იგი კუთხეთა, ან კუთხეების სიდიდე და გვერდთა სიგრძეებიც, რაც შეიძლება შეიცვალოს. ხო, შეიძლება შეეცვალოს რაღაცა ფიგურას გარდაქმნის შემდეგ კუთხეების სიდიდე, შეიძლება არ შეეცვალოს, მაგრამ გვერდთა სიგრძეები შეეცვალოს და კუთხეები იგივე დარჩეს. და მოდი ამაზე ვისაუბროთ. ესე იგი, რამოდენიმე გარდაქმნა გვაქვს მოცემული. დავიღოთ სამაგალითოდ რაიმე ABC სამკუთხედი. არ აქვს მნიშვნელობა, შეიძლება ეს იყოს ოთხკუთხედი, მაგრამ განვიხილოთ ზოგადად ერთი კონკრეტული მაგალითი, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს არსებითი. და ვისაუბროთ ამ გარდაქმნებზე. ანუ ეს სამკუთხედი რო გადავიტანოთ ჩვენ, შეიძლება მას კუთხეების სიდიდეები თუ გვერდთა სიგრძეები შეიძლება ორივე შეუნარჩუნდეს, შეიძლება ორივე შეიცვალოს, მაგრამ შეიძლება ერთ-ერთი შეიცვალოს, მეორე არ შეიცვალოს და ანუ ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში მოდი განვიხილოთ. ესე იგი, მე რო ABC სამკუთხედი გადავიტანო და მოვიყვანო სადღაც აი ამ ადგილას, აი აქ A შტრიხი, B შტრიხი, C შტრიხი სამკუთხედში აისახება, ხო? 1, 2, 3. ამ შემთხვევაში მას რა თქმა უნდა კუთხეების სიდიდეები დარჩება იგივე, შესაბამისი კუთხეები იქნება ტოლები და რა თქმა უნდა შესაბამისი გვერდების ტოლები იქნება, იმიტომ რომ ეს არანაირ გავლენას არ ახდენს მის არც გვერდზე, არც კუთხეზე, იმიტომ რომ მე უბრალოდ სამკუთხედი ავიღე და გადმოდგი. ეს იგივეა როგორც წინამდებარეებში ვახსენეთ, აი მე რო ჭიქა ავიღო უბრალოდ და გადავდგა აქეთ, მე უბრალოდ მას შეუცვალი ადგილმდებარეობა, ანუ მისი არც სიმაღლე არისულობა, არც ციგანი არისულობა, უბრალოდ ჭიქა ავიღე და დავდგი სხვაგან. შესაბამისად, ისევე როგორც კუთხეების სიდიდე უნარჩუნდება გადატანისას ფიგურას, უნარჩუნდება ასევე გვერდთა სიდიდეების. ამიტომ ამას მოვნიშნავ, რომ არ იცვლება არც კუთხე, არ იცვლება არც გვერდთა სიგრძეები. კარგით, გადავიდეთ შემდეგს. არეკლა ჰორიზონტალური PQ წრფის მიმართ. ესეც დაახლოებით იგივე არის. აი ესე რომ გავავლო ჰორიზონტალური PQ წრფე PQ რასთან ფიქსირებს უკეთ ჩემ წრფეს და რომ ავრეკლო ეს ყველაფერი სარკისებურად, ხო? ამ შემთხვევაში A შტრიხი მოვიდა აქ და გახდა A2 შტრიხი და C შტრიხი მოვიდა და გახდა C2 შტრიხი და B-ც მოვიდა და გახდა აი ეგერ B2 შტრიხი. ესეც იგივეა, რომ ჭიქა ამ შემთხვევაში გადავდგი, მაგრამ თან ამოვაბრუნე, ხო? უკუღმა დავდგი, აი აქ რო სმაილი ყოფილიყო დახატული, ხო? ამ შემთხვევაში გამოჩნდებოდა სმაილი ესე, იმიტომ რომ მე უბრალოდ ამოვაბრუნე აი ესე. მაგრამ მის არც ზომა, არც ფორმა არ შეიცვალა, შესაბამისად ეს კუთხეები, შესაბამისი კუთხეები ისევ და ისევ უცვლელია და გვერდთა სიგრძეებიც უცვლელია, ხო? აი ელემენტარულად წარმოიდგინეთ რაიმე ნივთი რომ აიღო, გადადგა, ან აიღო ამოაბრუნო. შემიძლია ეს ჭიქა დავდგა ესე გვერდულადაც, მაგრამ ის ზოგადად ზომას არ შეიცვლის, იმიტომ რომ მე მას არც დეფორმირებას არ ვუკეთებ და ანუ არაფერს არ ვაკეთებ, უბრალოდ შეუცვალი ადგილმდებარეობა და მორჩა. ამიტომ აქაც ნარჩუნდება კუთხეების სიდიდეები, გვერდთა სიგრძეები, მაგრამ განვიხილოთ მესამე. ვერტიკალური გაჭიმვა PQ ჰორიზონტალური წრფის მიმართ. ეს არის უფრო საინტერესო, იმიტომ რომ ცოტა განსხვავებული პირობაა. მოდი აქ თავიდან დავხაზავ სამკუთხედს. ან შემიძლია ამ სამკუთხედზეც განვიხილო, არ არის პრობლემა. ესე იგი, გაჭიმვა რას გულისხმობს? მე რომ მოვკიდო AB გვერდს ხელი და გადმოვიტანო აი აქეთ. აი ისეთ გადმოვიტანე და ავსახე სიტყვაზე რაღაცა B, მოდი ამას სამ შტრიხს დავაწერ, იმიტომ რომ სხვადასხვა ფიგურები გვაქვს. B სამ შტრიხში აისახა B. და A აისახება A სამ შტრიხში. და ანუ AB-ს არანაირი პრობლემა არ აქვს და A3-B3-ს, იმიტომ რომ ისინი იდენტურად ტოლები არიან ერთმანეთის, თუმცა ამ შემთხვევაში C რჩება უცვლელი, იმიტომ რომ მე გავწელე ფიგურა. ესე იგი, რო შევაერთო ეს და მივიღე რაღაცა A3-B3-C სამკუთხედი, რომელიც იყო ABC-ს გარდაქმნით მიღებული, რა თქმა უნდა, გაიწელა და მისი გვერდი შეიცვალა, ანუ BC, რომელიც აისახა B3-C-ში, შეიცვალა, ხო? მათი სიგრძეები არ არის მათი სტოლი, ისევ როგორც AC-ს შესაბამისი A3-C, ერთადერთი რაც მათ დარჩათ საერთო არის ერთი გვერდი. ამიტომ გვერდთა სიგრძეები შეიცვალა და კუთხეების სიდიდეებიც შეიცვალა, იმიტომ რომ ორ ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებულ სამკუთხედზე გვაქვს საუბარი, მათ აქვთ უბრალოდ საერთო ესეთი წვერო, ეს არის C-წვერო, მაგრამ ეს არაფერს არ გვშვენის. ამიტომ უნდა გადავხაზო ეს მესამე ვარიანტი, რომ მას არ შეუნარჩუნდა კუთხეები და არ შეუნარჩუნდა გვერდები.
გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე, რომელიც დაახლოებით იგივე ტიპის არის და შეგიძლიათ დააპავზოთ ვიდეო და დამოუკიდებლად იფიქროთ, ან შეგიძლიათ ჩვეულებრივ გამოყოთ. აქაც მოცემულია გარდაქმნები, მობრუნება პეცენტრით, გადატანა და სხვა მობრუნება პეცენტრით. ესე იგი, მე რო რაღაცა პეცენტრი მქონდეს აქ და რაღაც, ну, A, B, C, სამკუთხედი მოვაბრუნო. ეს მოვაბრუნე და მივიღე რაღაც A'B'C' სამკუთხედი. მოვაბრუნე დავუშვათ 60 გრადუსით. ამ შემთხვევაში მას შეეცვლება კუთხეთა სიგრძეები, მოდი ახაც დავწერ კუთხეთა სიდიდე და გვერდთა სიგრძე. რომელი იცვლება და რომელი არ იცვლება, მოდი ამას დავფიქრდეთ. ესე იგი მე უბრალოდ ახაც იგივეა, ანუ ჭიქა, ჩვენი განუყოფელი ჭიქა, მოდი ახაც smiles დავახატავ. ავიღე უბრალოდ და მოაბრუნე, ხო? და მოვიდა ეს ჭიქა აი აქ. ესეც ანუ ერთგვარი გადაადგილება არის შესაბამისად. ამ ჭიქას მე ვერც ფორმას შეუცვლი, ვერც სიმაღლეს შეუცვლი, უბრალოდ მე ის ავიღე და მოაბრუნე. შესაბამისად, ნარჩუნდება ესე როგორც კუთხეთა სიდიდეები, ასე ფიგურის მობრუნებით პეცენტრით, ხო? ნარჩუნდება ასე გვერდთა, ანუ შესაბამისი გვერდები იქნებიან ისე ერთმანეთის ტოლები, ანუ არანაირი პრობლემა არა მოქვს მე ამასთან დაკავშირებით. შესაბამისად, ამას აღვნიშნავ, რომ ყველაფერი ნარჩუნდება და ყველაფერი რიქსია. გადატანა, ანუ გადატანა როგორც წინა მაგალითში განვიხილეთ, ესეც უნარჩუნებს ყველაფერს. მოდი ამასაც დავაწერ ესე ორ შტრიხებს. გადმოვიტანე, უბრალოდ სამკუთხედი ავდე კიდე მოგვიდა ხელი, გადმოვიტანე. ანუ კუთხეთა სიდიდეები და გვერდთა სიგრძეებიც ნარჩუნდება. რაც შეეხება სხვა მობრუნება პეცენტრით, ანუ სხვა მობრუნება გულისხმობს იმას, რომ მე თუ ეს მოვაბრუნე სიტყვაზე პირველად 60 გრადუსით, ამ შემთხვევაში მოდი მოვაბრუნებ 180 გრადუსით. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, მე რამდენჯერაც არ უნდა მოვაბრუნო. ის უბრალოდ ისვლის ორიენტაციას, არ აქვს მნიშვნელობა მის, ასე ვთქვათ, градус, რა градусის მოაბრუნების, რა თქმა უნდა, უნარჩუნებს ისევე როგორც კუთხეთა სიდიდეს, ასევე გვერდთა სიგრძეს. ანუ ამ შემთხვევაში ყველა ვარიანტმა, ყველა თითოეულმა გარდაქმნამ შეუნარჩუნა მას ისევე როგორც კუთხეები, ასევე გვერდებიც. და განვიხილოთ კიდევ ერთი ამოცანა ესეთი ტიპის. მოცემულია გარდაქმნები ჰომოთეტია პ-წერტილის მიმართ. მობრუნება გ-წერტილის მიმართ, არეკლა პ-Q მონაკვეთის მიმართ. Ну, первое, что раз гавиарет, моди имазе гавакетот акценти уцев, რომ მოვისტუმროთ, ასე ვთქვათ, მობრუნება გავიარეთ. კუწერტილის მიმართ, აი რაღაცა წფე, უბრალოდ მონაკვეთი იყოს, უბრალოდ მარტივად, ეს მონაკვეთი ავდექი და მოაბრუნე და მოვიდა რაღაცა A'B' მონაკვეთი გახდა. შესაბამისად, მისი გვერდთა სიგრძე არ შეიცვალა, მაგრამ ეს რო ყოფილიყო სამკუთხედი, ამ შემთხვევაში არ შეიცვლი და არც კუთხეებს. Ну, აქ შტრიხი არ მინდა, მოვიტანე ეს უბრალოდ მოაბრუნე. აი შეიძლება 90 გრადუსით და ამ შემთხვევაში ყველაფერი დარჩა იგივე, ანუ კუთხეები, გვერდები დარჩა იგივე, ამიტომ ესეც გავიაროთ უცებ. არეკლას რაც შეეხება, არეკლას განვიხილოთ, მე რო ავრეკლო ეს უბრალოდ ჩვეულებრივ. მოდი უფრო ზუსტად ავრეკლავ. ესეც ანუ არაფერს არ მიცვლის. მინარჩუნებს ისევე როგორც გვერდებს, ასევე მინარჩუნებს კუთხეებს. მაგრამ რაც შეეხება ჰომოთეტიას პ-წერტილის მიმართ, მოდი ამაზე დავფიქრდეთ. ჰომოთეტია რას გულისხმობს? ანუ მე მაქვს რაღაცა A'B'C სამკუთხედი. და ჰომოთეტია, ესე იგი, მე გადმოვიტანე. ჰომოთეტია პ-წერტილის მიმართ, აი სადღაცა გემქონდეს პ-წერტილი. ნუ შემიძლია დავსვა, მოდი გემოვნების სამბავი არის, აი ეგრე დავსვა. პ-წერტილის მიმართ. და ამ შემთხვევაში ის იმედია მიხვდებით იცვლის, რა თქმა უნდა, გვერდების ზომებს. გავატარებთ თითოეულ მონაკვეთს და სიტყვაზე მოვიტანე აი აქ. დავაპატარავე ხო პროპორციულად. და გახდა B არის ახა B'-ში, A არის ახა A'-ში, C არის ახა C'-ში. რა თქმა უნდა, დაპატარავ და შემიძლია რა თქმა უნდა გავადიდო ეს გაჩნია კოეფიციენტს, ანუ ჰომოთეტიის კოეფიციენტს გაჩნია, მაგრამ ამ შემთხვევაში განვიხილოთ, რომ თითქოს მე დავაპატარავე ის, მაგრამ კუთხეები რჩება იგივე, ანუ გვერდთა სიგრძეები, მოდი ჩამოწერ, კუთხეები, გვერდები. ანუ ჩვენ იმთავით რომ გამოვრიცხეთ ის ვარიანტი, რომ გვერდები არ ნარჩუნდება, იმიტომ რომ შეიძლება ეს შემცირდეს ჰომოთეტი, შეიძლება ეს გადიდდეს, ეს დამოკიდებულია კაზე, მაგრამ კუთხეებს რაც შეეხება, ეს რჩება იგივე, იმიტომ რომ ეს ყველა სამკუთხედი ერთმანეთის მსგავსი იქნება, ანუ შესაბამისი კუთხეები აუცილებლად იქნება ერთმანეთის ტოლი. ამას ჰომოთეტია სამწუხაროდ ვერ გვიცვლის. შესაბამისად, კუთხეები ნარჩუნდებიან, მაგრამ იცვლებიან გვერდები.